ყოველ ორშაბათს 22 საათზე. სახლი გამიიდეს, არ ვიცი ვინ. ძალიან თქო, გაგური ყავთ. ყველგან ვიარე. სასრაფო დამნაშავე პატრულიად. პოლიტიკა ცალკია, რეალობა ცალკია. დასვით ეს ეგეთქო. მეც მაკითხო, მაგ რეფორმა დაიწყო. საზოგადოებას არ აკაცნობერ. რეალური მიზეზი რა არის? ზუსტი სტატისტიკა ამ ადამიანების სამწუხაროდ არ არსებობდა. ეს ძალიან დიდი პრობლემა დგას და ჩვენ ვალდებულები ვართ. მექანიზმი შევარჩიოთ ბევრად უკეთესი. ჩვენ ყველაფერი შევცვალეთ. ძალიან მარტივი საკითხები არის. პირველ რიგში უნდა გაერკვეს სიმართლე. სწორედ ამისთვის შევიკრიბეთ. ჩვენ გვაქვს კონსტიტუციური უფლება. დავუპირისპირდეთ სახელმწიფოს. ადამიანი, რომელიც შეიძლებოდა ყოფილიყო ჩვენი გადაცემის მთავარი გმირი, სამწუხაროდ ქუჩაში გაიყინა. დიდი მადლობა ესეთი რეალური საქმეებისთვის. რეალური სივრცე პირველზე.